ამინ. სახელითა, მამისაითა, და ძისაითა, და სული საწმინდისაითა. ჩვენთან არს ღმერთი. მოგილოცავთ დღევანდელ დღეს. დღეს ორმაგ დღესასწაულში ვარ ჩვენ. ერთი დღესასწაული არის კვირა დღე, რომელიც აღდგომის წორია და მეორე დღესასწაული არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანების დღესასწაული და ეს არის ერთ-ერთი 12-აგან საუფლო დღესასწაული. დღეს ვიტყვით უფრო მეტად ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შესახებ და დღეს ერთ რამეზე დავფიქრდი მე რომ ჩვენ დედა ღვთისმშობელი აი ამ სამყაროში ყოველი დაბადებულისგან იმით იყო პირველ რიგში აღმატებული, არათუ ადამიანებზე აღმატებული, არამედ ქერუბიმებზე, სერაფიმებზე, მთავარ ანგელოზებზე და ადამიანებზე უპირატესად აღმატებული არის იგი თავისი სიმდაბლით და ეს ყველგან ჩანს, ყველგან სახეზე არის, გუშინ ვინც ბრძანდებოდით ლოცვაზე, ამას ვე ვსაუბრობდი და რაღაც ისე განაგებს დედა ღვთისმშობელი რაღაცა საიდუმლოთ, რომ ესე იგი დღეს ახლა ვთქვი, რომ აი დედა ღვთისმშობელზე უნდა ვისაუბროთ, ხომ? მაგრამ რატომ ყოველ დღე არ უნდა ვისაუბროთ ჩვენ დედა ღვთისმშობელზე, მის საქმეზე, იმაზე თუ რა აღასრულა მან კაცობრიობისთვის, იმაზე თუ როგორი რჩეული ჭურჭელი იყო. რატომ ყოველ ჩვენ დავუშვათ 10 სიტყვაში თუნდაც, რომ ერთი არ იყოს მადლიერება დედა ღვთისმშობლისადმი და დავფიქრდი ამაზე და ალბათ უფრო მართალი იქნება, რომ უფრო მეტად საუბრობდეთ ჩვენ ღვთისმშობლის შესახებ. მისი სამი არის, აი 12 საუფლო დღესასწაულიდან სამი სწორედ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ეკუთვნის. ერთი არის შობა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისა, ტაძრად მიყვანება მეორე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისა და მიძინება ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისა. და მე გითხარი თქვენ, რომ ესე იგი აი ამ სამ დღესა, აი ამ სამი დღესასწაულის შესახებ ბიბლიაში რომ მოძებნოთ ჩვენ, მოთხრობა არა მოთხრობილი არ არის. არის გარდამოცემა აი ამ დღესასწაულების შესახებ, მაგრამ თქვენ ისით რომ ეკლესიაში წმინდა გარდამოცემას, ზეპირ გარდამოცემას იგივე სტატუსი და იგივე რანგში იღებს ეკლესია, როგორც წერილობით წყაროს, ხო? ეხლა რას მოგვითხრობს აი ეს წმინდა გარდამოცემა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შესახებ? ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შობლები იოაკიმე და ანა იყვნენ უშვილოები. უშვილოება თქვენ იცით, რომ იმ პერიოდში დიდ ყვედრებად, დიდ ესე იგი ღვთის სასჯელად თვლიდნენ ამას ებრაელები და საიდან იყო ეს, საიდან მოდიოდა ისიც, რომ იცოდეთ, რომ ჩვენ ვიცით, რომ ყოვლადწმინდა, ესე იგი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი იყო ჭურჭელი, ვინც დაიტია თავის თავში ის, ვის შესახებას ჯერ კიდევ ადამა სამოთხეში გაიგო, რომ დედაკაცისგან შობილი გამოიხსნიდა მას, ანუ მხსნელი მესია ქრისტე. და ესე იგი მის მშობლებს შვილი არ ეძლეოდათ და ძალიან დიდი ტკივილი იყო ეს მათთვის. ახლა დღესაც ესე არის, მაგრამ მაშინ განსაკუთრებულად, იმიტომ რომ ხო რას გეუბნებოდით, რომ ესე იგი ვისაც შვილი არ ეძლეოდა, ეს ნიშნავდა იმას, რომ მისი წილი ისრაელში აღარ იყო, ერთის მხრივ იმის გამო, რომ ესე იგი უშვილძიროთ, ვინც დარჩებოდა იმას სამკვიდროს კი არჩებოდა და დროთა განმავლობაში რამოდენიმე თაობის შემდგომ აი ამის სახსენებელიც აღარ რჩებოდა, იმიტომ რომ არც საცხოვრებელი ჰქონდათ, არც მიწის გაყოფის დროს არაფერი არ ხვდებოდათ მათ წინა და ესე ანუ დიდ სასჯელად ითვლებოდა ამ მხრივ, რომ უშვილძირობა ნიშნავდა, რომ დავიწყებას მიეცემოდა საერთოდ გარკვეული პერიოდის შემდეგ ის ადამიანი. მეორეს მხრივ კიდევ იმიტომ ითვლებოდა, ესე იგი ტკივილად და იმიტომ ითვლებოდა რაღაც გამორჩეული იყო ეს ადამიანი, იმიტომ რომ მესიანისტური მოლოდინი ყოველთვის იყო ცხოველი ისრაელერში და არავინ არ იცოდა ვინ იქნებოდა ის დედაკაცი, ვისგანაც ქრისტე იშვებოდა. თლად ბოლომდე გახსნილი არ იყო ეს საიდუმლო ადამიანებისთვის, მაშინდელი მორწმუნე ადამიანებისთვის
ერთი კი იცოდნენ მათ, რომ და ზოგადად ძველი აღთქმის სარწმუნოება, ეს არის დედაკაცისგან შობილი სარწმუნოება, მაგრამ როგორ მოხდებოდა ეს და როგორ განხორციელებოდა ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მათ ეს ბოლომდე არ იცოდნენ. და ერთხელ, ოდესას ღვთისმშობლის მშობლები მივიდნენ, იოაკიმე უფროსორად მამა მივიდა მსხვერპლის შესაწირად, მორიგი ყვედრება იყო მასზე, სამღვდელოების მიერ, უხუცესების მიერ, ებრაელი უხუცესების მიერ ყვედრება იყო იმასთან დაკავშირებით, რომ მას შვილი არ მისცა ღმერთმა და ეს ნიშნავდა, რომ დაჟილი იყო. და ამის შემდგომ იოაკიმე განმარტოვდა, ქოზეფაც წოდებული ადგილი არის, ეხაც იმ ადგილას მონასტერი არის, სადაც განმარტოვდა იოანე და 40 დღის განმავლობაში გულმხურვალედ ევედრებოდა უფალს, რომ მოემადლებინა მისთვის შვილი. ამას თან დართული ის, რომ წმინდა ანას უკვე ისე მდგომარეობაში იყო, რომ შვილი არ ყავდა და ქმარიც იფიქრა, რომ ქმარიც უკვე დაკარგა, იმიტომ რომ 40 დღე წავიდა სახლიდან იოაკიმე და მისი მხურვალე ლოცვების თან დაერთო ამ ყველაფერს და ანგელოზმა ახარა მათ, რომ ეყოლებოდათ მათ შვილი. და მათ აღთქმა დადეს უფლის წინაშე, რომ აი ამ შვილს ისინი ღმერთ შესწირავდნენ. აი აქ წმინდა გაბრიელ ეპისკოპოსი შენიშნავს და ამბობს, რომ ესე იგი, შენცო ქრისტიანო გეუბნება, რაც არ უნდა გაგრძელდე შენი სათხოვარი ღვთისადმი და ევედრებოდე უფალს და რაც არ უნდა არ გეძლეოდეს და უშვათ გარკვეული პერიოდი, სასოს ნუ წარიკვედ და იმეს ნუ დაკარგავ და თუ ეს შენი სათხოვარი კეთილი არის, ისოდეო, რომ აქედან ისოდეო, რა აი ამ შემთხვევიდან შემდგომ ამბობს, რომ ისოდეო, რომ ღმერთი აუცილებლად მოიხილავს, აუცილებლად მოგმადლებს შენ სათხოვარს. და როდესაც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი გახდა 3 წლის, იგი მიიყვანეს მშობლებმა აღთქმისაებრ ტაძარში. აი ეს არის ეს დღესასწაულია ეხლა. და როდესაც მიიყვანეს, აი საოცრად იდუმალებით მოცული ამბები არის ეს ყველაფერი. ჯერ ერთი იმიტომ, რომ დავიწყოთ იქედან, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი 3 წლის და იქ ტაძარში, რომ სანამ შევიდოდნენ, საფეხურები იყო გასავლელი, რომელზეც ჩვეულებს ზრდასრულ ადამიანებს უჭირდათ ასვლა და ღვთისმშობელმა ეს საფეხურები უცებ აირბინა. მეორე ის, რომ ღვთისმთავარი, რომელიც გამოეგება მას, ზაქარიას მოიხსენიებს, ღვთისმთავარ ზაქარიას, ბარაქიას ძეს გუშინდელი საკითხავებიდან, რაც სასნაურდება, ღვთისმთავარი გამოეგება მას და მოხდა ისეთი რამ, რომელიც ისრაელის ისტორიას არ ახსოვს. ესე იგი, ძველი აღთქმის ტაძრის ეკლესიის შესახებ მოთხრობილი იყო პავლე მოციქულის წერილში, რომ იყო წმინდა, იყო წმინდათა წმინდა და აი ამ წმინდათა წმინდაში ინახებოდა კიდობანი, ჯულის კიდობანი და ასე შემდგომ, მაგრამ არქიტექტურა იმდენად დიდია იმ ტაძრის, რომ აი ამ წმინდა და წმინდათა წმინდას გარდა კიდევ ძალიან ბევრი სამყოფელი იყო იქ ქალწულებისთვის, შეწირული ქალწულებისთვის, ცალკე რაღაცა მღვდელმოქმედების, აი ძალიან ბევრი, ესე იგი, ყველაფერი იყო განწესებული, რომელ ადგილას რა უნდა ყოფილიყო და ვინ უნდა ყოფილიყო. და მღვდელმთავარმა გააკეთა ისეთი რამ, რომელიც აბსოლუტურად, ესე იგი, არ მომხდარა ისრაელის ისტორიაში. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი შეიყვანა წმინდათა წმინდაში, სადაც წელიწადში ერთხელ მხოლოდ შედიოდა ღვთისმთავარი. სხვას არავის არ ჰქონდა უფლება შესულიყო აი ამ ადგილას. ესეც ასევე პავლე მოციქული დღეს დღევანდელ წერილში ამის შესახებ წერს, და რომ წელიწადში ერთხელ მარტო ღვთისმთავარი შედიოდა. და წმინდა გრიგოლ პალამა წერს ესეთ რამეს, რომ ესე იგი, არავინ იქ ყოფმა არ უწყოდა, ვერ ხვდებოდა ვერავინ, აი ყველანი იყვნენ სახტად დარჩენილი და გაოცებულები. რა ხდებოდა არავინ არ იცოდაო და ერთადერთიო, ვისაცო გააზრებული ჰქონდაო იქ თუ რა ხდებოდაო, 3 წლის კი იყო ღვთისმშობელი, მაგრამ იმდენად სრული იყო უკვე თავისი გონებით, რომ ერთადერთი, ვინც აღიქვამდა აი ამ საოცრად იდუმალ გარემოს და საქმეს, იყო თვით ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი. იგი კი მოიყვანეს ეკლესიაში, მაგრამ თითქოს თვითონ ისოდა, რომ უნდა მოსულიყო ეკლესიაში და
საოცარი იყო, აი 3 წლის ბავშვი წარმოიდგინეთ, მიიყვანეს ეკლესიაში, დატოვეს და არც კი გამოეტირა მშობლებს. იმდენად აი ბუნებრივი იყო მისთვის ის გარემო, სადაც იგი მიიყვანეს, დატოვეს ტაძარში. აი აქაც შენიშნავენ წმინდა მამები, რომ ჩვენ ძალიან ხშირად ჩვენ აი რაღაც გარკვეული მანძილზეც კი ვერ ვენდობთ ხოლმე, ჩვენ შვილებს ვერ უშვებთ ხოლმე და ხელს არ უშვებ და ესე გონია, რომ ჩვენ ვართ ყველაფერი და სინამდვილეში იმას ანგელოზი იფარავს, შენ თავარია დალოცვილი და კურთხეული გაუშვე და ჩვენ ეს გვიჭირს, რომ რამოდენიმე ნაბიჯზე დავშორდეთ ჩვენს პატარას და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ იოაკიმემ და ანამ მიაბარეს ეკლესიას და ისინი მადლობლები და გახარებულები დაბრუნდნენ უკან და არც ყოლა წმინდა ღვთისმშობელი ამის შემდგომ იზრდებოდა იმ ადგილას ტაძარში, სადაც როგორც წეღან მოგახსენეთ, იზრდებოდნენ ქალწულები შეწირული ეკლესიისთვის. თუ როგორ იყო, როგორ იყო მისი ყოფა, როგორ იზრდებოდა, ამის შესახებაც რა თქმა უნდა გარკვეული გადმოცემა არის. ზოგი მამები ასე ამბობენ, მაგალითად ნეტარი იერონიმი ამბობს, რომ მე რომ მკითხოთო ვინმე მო თუ როგორ იზრდებოდა ღვთისმშობელი აი ამ სამყოფელში, მე ესე უპასუხებდი, რომ ეს მხოლოდ ღმერთმა იცისო. მაგრამ არის წმინდა გარდამოცემა იმის შესახებ, რომ ყოვლა წმინდა ღვთისმშობელი როგორ იზრდებოდა, როგორ ცხოვრობდა, არის ესეთი გარდამოცემა, რომ იგი მას ძალიან უყვარდა წმინდა წერილი, კითხულობდა, სწავლობდა ბიბლიას, ხელსაქმით იყო დაკავებული, აი ამ სწავლობდა ხელსაქმეს და მერე აი ამ თავისი ხელსაქმით მერე ეხმარებოდა გაჭირვებულებს. განსაკუთრებული იყო მის ცხოვრებაში აი გაჭირვებულებისადმი დახმარება და თავის ულუფა საკვებსაც კი გაჭირვებულებს აძლევდაო და აბა რა სჭამდაო მაშინო თუ ესე იყო. და ამბობენ, რომ მთავარანგელოზი გაბრიელი, რომელიც ხარების დროს მოვიდა მასთან და ახარა მიდგომილება, ბავშვობიდან იყო მასთან და სწორედ მას მოქონდა საკვები ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისთვის. და ჩვენ ესე იგი ვთქვით, რომ დიდი მადლიერება გმართებს დედა ღვთისმშობლისადმი, ყოველდღე უნდა ვსაუბრობდეთ მასზე, იმიტომ რომ სწორედ იგი გახდა ჭურჭელი აი ამ 5600 წლიანი მოლოდინისა, კაცობრიობისა, რომელიც ითვლის, რომელსაც ითვლის საეკლესიო ტრადიცია ადამის გამოდევნიდან და ვიდრე ქრისტეს შობამდე. სწორედ იგი გახდა ჭურჭელი, რომელსაც კაცობრიობა ამდენი ხნის მანძილზე ელოდებოდა. და ჩვენ მიმართულებას იმის შესახებ, რომ ღვთისმშობლის შესახებ მეტი უნდა თქვათ, მეტი მადლიერება უნდა თქვათ, მეტი უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ რამენაირად იმ სათნოებებში მივემსგავსოთ მათ. ესე იგი, საოცარია დედა ღვთისმშობელს ვინ რას არ თხოვს მოგლით. და ჩვენც ვეუბნებით, რომ ადამიანი რაც არ უნდა განსაცდელში იყოს, ვეუბნებით, რომ თხოვე დედა ღვთისმშობელს და დაგეხმარება, რაც არ უნდა განსაცდელში იყოს. მითუმეტეს, ოდესაც დედაშვილობას ეხება საქმე ამ შემთხვევაში განსაკუთრებულად და მთელი სამყარო, არა მარტო მართლმორწმუნე ადამიანები, არამედ სხვა რაღაც რელიგიის მიმდევარი ადამიანებიც კი ევედრებიან დედა ღვთისმშობელს. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ დედა ღვთისმშობლის სასწაული, დედა ღვთისმშობლის სიყვარული ნენად დიდია კაცობრიობაზე, ადამიანებზე, რომ აი ამ ესე იგი გზასასტენილ ადამიანებსაც კი დახმარებია დედა ღვთისმშობელი. და ჩვენ თვითონ აი ამისკენ მიმართულებას გვაძლევს თვითონ საკითხავები. აი ჩვენ რომ მოვდივართ ეკლესიაში, რომ ვკითხულობთ, რაც არ უნდა ესე იგი წაიკითხო საქმე, მე დავითნემ, გინდა სტიქარონსაზე დაზდებელი იყოს, გინდა ზლისპირები, კანონები, გინდა აი რაც არ უნდა წაიკითხოს, ყოველი ეს ლოცვა, ყოველი საგალობელი მთავრდება აწდას მუხლით, რომელიც აუცილებლად არის ღვთისმშობლის სადმი, ესე იგი საведრებელი და სამადლობელი. და ამიტომ ჩვენ წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ესე იგი აი რატომ არის აი მაგალითად, რომ ხარების დროს ნათქვამია, რომ ჩიტი ბუდესაც არიკეთებსო, რატომ არის? იმიტომ არის, რომ ხარების დროს მთელი სამყარო
არამარტო ადამიანი, მთელი ქმნილება ელოდებოდა დედა ღვთისმშობელს, აი რა სიტყოდა ბაგეზე უყურებდა დედა ღვთისმშობელს და რომ არა მისი ესეთი პასუხი მთავარანგელოს გაბრიელისადმი, ვინ იცის კაცობრიობა კიდევ რამდენი ხანი, კაცობრიობას რამდენი ხანი მოუწევდა ლოდინი დედაკაცისგან შობილისა, რომელსაც უნდა გამოეხსნა იგი ცოდვის და ჯოჯოხეთის ტყვეობიდან და რამდენი არ უნდა ვილაპარაკო ჩვენ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელზე, რა მიმართულებითაც არ უნდა ვილაპარაკოთ, ღირს შესაბამ ქებას, შესაბამ მადლობას, შესაბამ გალობას ვერ მივართვებ დედა ღვთისმშობელს, ამიტომ აი სახარება გვასწავლის ჩვენ ამას, სახარება გუშინდელი წაკითხული სახარება, დღევანდელი წაკითხული სახარება ეხება მარტო გამოკვეთილი არის ამ სახარებებში მხოლოდ სათნოებები. როდესაც ერთ-ერთი დედაკაცი მოხიბლული უფლის ქადაგებით აღმოხდა მას ესე სიტყვები, რომ ნეტარ არს მუცელი, რომელმან გიტვირთა შენ და ძუძუნი, რომელთა სწოვდი და მაცხოვარი ეუბნება ესეც პასუხს, არამედ ნეტარ არიან, რომელთა ისვინონ სიტყვა ღმრთისა და დაიმარხონ იგი. რა პასუხი იყო ესა? ეს პასუხი იყო ის, რომ დედა ღვთისმშობელი თუნდაც სწორედ იმიტომ იყო გამორჩეული, რომ იგი ისმენდა ღვთის სიტყვას და იმარხავდა მას. იმარხავდა ნიშნავს იმას, რომ კიდეც ისმენდა და კიდეც ასრულებდა ამ ყველაფერს და აი ეს არის მთავარი, რაც ეკლესიას უნდა თქვას, რომ ესე იგი თითოეულ ადამიანში არის უდიდესი სიწმინდის ნიჭი, უდიდესი სიწმინდის ძალა, პოტენციალი და თუ კი ჩვენ მოვინდომებ, თქვენ ისით, რომ ადამიანს ადამიანში ღვთის ხატება არის სამი რამ, ეს არის უკვდავისული, ეს არის გონება და ეს არის თავისუფალი ნება. თუ კი ჩვენ ჩვენი გონებით გამოვირჩევთ უმჯობეს, გამოვირჩევთ იმ სათნოებას, რომელიც დღევანდელ სახარებაში იყო ასევე მოთხრობილი მართას და მარიამის სახლში, რომ მივიდა უფალი და მართა ფუსფუსებს იქა, რომ გაუმასპინძლდეს მოსულ ადამიანებს და რა თქმა უნდა ესეც კარგია და სათნო არის ღვთისთვის, მაგრამ მარიამაო, კეთილი ნაწილი გამოირჩეო, მაცხოვარი ეუბნება, მარიამი უფლის ფერხთით იჯდა და ისმენდა მის ქადაგებას. თუ კი ჩვენ ჩვენი გონებით, ჩვენი გონიერებით გამოვირჩევთ ესე იგი ღვთის მოძღვრების მოსმენა და თქვენ ხართ სწორედ მარიამი, ვინც მობრძანებული ხართ ეკლესიაში და ისმენთ ღვთის მოძღვრებას, თუ კი ჩვენ ჩვენ თავისუფალ ნებას მივმართავთ იქეთკენ, რომ ჩვენ ვიყოთ უფალთან და არ ვემსახუროთ ბოროტს, კასთამოდგმის დაუძინებელ მტერს, მაშინ ჩვენ შევძლებთ, რომ გადავარჩინო ჩვენი სულები და ვცხონდე ჩვენ ესრეთ მეოხებითა ყოვლადწმინდისა დედისა ჩვენისა ღვთისმშობელისა, რომლის დღესასწაულსაც დღესასწაულო ჩვენ და მისგან შობილისა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომლისა თანა მამასა ჩვენის დიდება სული წმინდით თურთ უგონითი უგონისამდე, ამინ.